საგანგებო თათბირი კულტურის სამინისტროში უწყებაში ოპტიმიზაციის პროცესი დაიწყო. გავრცელებული ინფორმაციით გურამოდი შარიას მოადგილეება დიური მეჩითოვი და ხათუნა ხუნდაძე აღარ დაინიშნებიან. თათბირი რამდენიმე წუთის წინ დამთავრდა და მოამბის კორესპონდენტი ვიკა ბუქია გვერდვება უახლესი ინფორმაციით. მოამბის ეთერში ვიკა, რა განცხადებები გაკეთდა თათბირის დასრულების შემდეგ? Eca, ცნობა იმის შესახებ, რომ ხათუნა ხუნდაძე და იურა მეჩითოვი გათავისუფლებულები არიან თანამდებობიდან გავრცელდა დღის მეორე ნახევარში. Მოგვიანებით კი კულტურის სამინისტრომ გავრცელა ოფიციალური განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ ამ ეტაპზე საქართველოს კულტურისა და ძეგლთა ძალთვის სამინისტროს ხელმძღვანელობს მინისტრი გურამოდი შარია და მისი ორი მოადგილე ალექსანდრე მარგიშვილი და მარინე მიზანდარი. Რაც შეეხება იურა მეჩითოვს და ხათუნა ხუნდაძეს, განცხადებაში ნათქვამია, რომ ისინი რჩებიან სამინისტროს შემადგენლობაში, თუმცა მათი სტატუსი ზუსტად განისაზღვრება ოპტიმიზაციის შემდეგ. Ამ დრომდე მიმდინარეობდა კულტურის სამინისტროში დახურულის ხდომა, სადაც განიხილავდნენ ზუსტად ხუნდაძისა და მეჩითოვის საკითხს. ხდომის დასრულების შემდეგ ჩვენთან კომენტარი გააკეთა ოდიშარიას პირველმა მოადგილემ ალექსანდრე მარგიშულმა. Მან ჩვენთან აღნიშნა, რომ ხუნდაძე და მეჩითოვი არც ყოფილან ოფიციალურად დანიშნულები ამ თანამდებობაზე და მათი თანამდებობაზე დანიშნვის საკითხი აღარ განიხილება. Მან თქვა, რომ ისინი რჩებიან სამინისტროს შემადგენლობაში, ჩაიბარებენ დეპარტამენტებს, თუმცა კონკრეტულად რომელ დეპარტამენტებს წარუძღვებიან ეს ადამიანები ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია. ჩვენს კითხვაზე გახდა თუ არა მათი კანდიდატურის გადახედვის მიზეზი სოციალურ ქსელებში გავრცელებული მასალები. მარგიშულმა განაცხადა, რომ მიზეზი ეს არ ყოფილა. Მან ასევე ისაუბრა ოპტიმიზაციის პროცესზე და აღნიშნა, რომ ოპტიმიზაცია სხვა თანამშრომლებსაც შეეხება. Სამინისტროში მიმდინარეობს ოპტიმიზაციის პროცესი, ფაქტობრივად მთელ სისტემას უკეთებთ რესტრუქტურიზაციას. დღევანდელი მდგომარეობით სამინისტროს ხელმძღვანელობს მინისტრი და ორი მოადგილე, თქვენი მონამორჩილი ალექსანდრე მარგიშვილი და მარინე მიზანდარი. ბატონი იურა მეჩითოვი და ქალბატონი ხათუნა ხუნდაძე რჩებიან სამინისტროს სისტემაში. Რაც შეეხება მათ კონკრეტულ უფლებამოსილებებს და თანამდებობებს, ეს ოპტიმიზაციის პროცესის დასრულებისთანავე გახდება ცნობილი. Რაც შეეხება წარდგინებას, ეს იყო საზოგადოებისთვის კანდიდატების წარდგენა და არა დანიშნა. ოპტიმიზაცია სხვა თანამშრომლებსაც ეხება? მთლიანად სისტემას შეეხება, დიახ. Მე შეგახსენებთ, რომ ხათუნა ხუნდაძე და იურა მეჩითოვი ამ დრომდე ასრულებდნენ კულტურის მინისტრის მოადგილის უფლებამოსილებას, თუმცა ხდომის დასრულების შემდეგ ჩვენთან განაცხადა ალექსანდრე მარგიშვილმა, რომ მათ განსხვავებული სტატუსით მოუწევთ უკვე აქ მოღვაწეობა. Დიდი მადლობა ვიკა. ვიკა ბუკია საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. Თავდაცვის ყოფილი მინისტრის ირაკლი ოქროაშვილის და მასთან ერთად ბრალდებული